გამარჯობა. გაგაცნობთ 1 სექტემბრის ამინდის პროგნოზს. ქუთაისში პლუს 33 გრადუსი სითბო დაფიქსირდება დღეს, პლუს 22 გრადუსამდე დათბება ჰაერი ღამით. თბილისში პლუს 30 გრადუსი სითბო იქნება დღეს, პლუს 19 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა ღამით. გორში პლუს 31 გრადუსამდე დათბება ჰაერი. სამტრედიაში პლუს 30 გრადუსი იქნება დღეს, პლუს 19 გრადუსი დაფიქსირდება ღამით. სესტაფონში პლუს 30 გრადუსი იქნება დღეს, პლუს 19 გრადუსი დაფიქსირდება ღამით. ბათუმში პლუს 28 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა. ბაკურიანში პლუს 25 გრადუსი იქნება დღეს, პლუს 10 გრადუსი დაფიქსირდება ღამით. მესტიაში პლუს 26 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა დღეს, პლუს 10 გრადუსი დაფიქსირდება ღამით. ზუგდიდში პლუს 32 გრადუსამდე დათბება ჰაერი. თელავში პლუს 29 გრადუსი იქნება დღეს, პლუს 17 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა ღამით. შემდეგი 5 დღის პროგნოზი კი ასეთია. ამინდის პროგნოზის ნახვას ჩვენ საიტზე მეგატივი ჯიზა შეძლებთ. დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის.